Petr Chekurieri, Samsadze, Ahalambeps, Tamar, Lushadze, Gagatsoft. Მოსახლეობას გარანტიას ვაძლევთ, რომ ქვეყანაში არანაირი ომი არ იქნება, აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. პრემიერი ამბობს, რომ ხალხმა რუსეთის ფედერაციასთან უკვე სამჯერი ომა ყველასთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში მშვიდობა იყოს. ირაკლი ღარიბაშვილი ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით კრედიტ სუისთან დავას და გადარიცხვების საკითხსაც გამოეხმაურა და თქვა, რომ დეტალები ივანიშვილის ადვოკატმა განმარტა. საზოგადოებისთვის კი უკვე ყველაფერი ცნობილია. Კიდევ რა გზავნილები ჰქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ამას ლაშა ველიაძე გოტყვის, რომელიც გურიიდან გორთვება, გისმენთ ლაშა. Ეახ, თამარ პრემიერმა ისაუბრა ბიძინა ივანიშვილისა და კრედიტ სუისის დაავასთან დაკავშირებით, აღნიშნა, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის დამსახურებაა ის, რომ ქვეყანაში დღეს სტაბილური და მშვიდი გარემოა. პრემიერის თქმით, მიუხედავად შიდა დესტრუქციული ძალების მცდელობისა, ქვეყანაში არანაირი ომი და მეორე ფრონტი აღარ იქნება. Uvisminet, Batoni Ivanishvilis, advokatis, mis interesebis damtsvelis, detaluri ganmartebebi da me vfikrob, rom sazogadoebistvis qvelaperi aris tsnobili. Tu damatebit Batoni Bidzina Ivanishvili chatvis saqiro da, rogorc movisminet aseve preskonferentsiebit sheizleba gaimartos, tu es mokhdeba, me mjera rom tavat Batoni Bidzina damatebit informatsias miadvis sazogadoebas. Legitimur kitkvebi ras daisva da advokatebis khridan gazhgerda, romelis ukavshirdeba bankis sakmeanobas da ასე შემდეგ მე ამ თემებში არ შევ დეტალებში არ შევ, იმიტომ რომ ეს ასე თქვა ჩვენი მთავრობის განსახილველი არ არის, მაგრამ ვინაიდან ასეთი მაღალი ინტერესი არსებობს, ბუნებრივია ჩვენ სამას ყურადღებით ვაკვირდებით. ბიძინა ივანიშვილი არის სამაგალითო პატრიოტი კაცი. ბოლო 20 წლის განმავლობაში თავისი მთელი ქონების, რომელიც დააგროვა უცხო ქვეყნებში, ჩამოიტანა დახარჯა ქველმოქმედებაში თქვენთვის, ქვეყნის და ჩვენი ხალხისთვის. 3 მილიარდ დოლარზე მეტი კაცმა დახარჯა, ერთმა კაცმა დახარჯა ჩვენი ქვეყნისთვის. Და ყველა ეს ასე ვთქვათ რეფორმა დაწყებული პოლიციის სამხედრო უამრავი რეფორმები და სიკეთები, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში ქვეყანაში ხდებოდა, აი ამ კაცის დამსახურება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ის გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა, რომელიც ქვეყანაში არის, სწორედ რა თქმა უნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის დამსახურება არის, მისი პიროვნული დამსახურება არის და რა თქმა უნდა ჩვენი მთავრობა და ჩვენი პოლიტიკური გუნდი აი ამ პოლიტიკას ვაგრძელებთ. და მინდა გითხრათ, რომ თქვენთვისაც მნიშვნელოვანი არის და ყველა მოქალაქისთვის, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და სტაბილურობა. ეს არის უპირველესი, ასე ვთქვათ, საფუძველი და საფუძველი, რომ მეტყვია. ამის გარეშე, მეგობრებო, ქვეყანაში არაფერი არ იქნება. ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა იომა სამჯერ უკვე რუსეთის ფედერაციასთან, შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ რომ დაწყებული 90-იან წლებში, შემდეგ შიდა ომი, შემდეგ სამოქალაქო ომი, 1000 უბედურება გადავიტანეთ. შემდეგ აგვისტოს ომი, რამაც დამანგრეველ შედეგებს და ოკუპაცია გამოიწვია ჩვენი ტერიტორიების და დღემდე ეს გრძელდება. აი ამას თუ ჩვენ კარგი ანალიზი არ გაუკეთეთ და ჩვენ თუ კიდევ გავაგრძელებთ ეს უპასუხისმგებლო რიტორიკა და უპასუხისმგებლო საქმიანობა, მათ შორის შიდა მტრების დესტრუქციული საქმიანობა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება მას არ დაუშვებს. ჩვენ ვართ მოწოდების სიმაღლეზე, ჩვენ მოსახლეობას გარანტიას ვაძლევთ, რომ იქნება მშვიდობა გრძელვადიანი, არანაირი მეორე ფრონტი, არანაირი ომი არ იქნება ქვეყანაში, პირიქით იქნება განვითარება, მშენებლობა და მშვიდობა. პრემიერი მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის საკითხსაც შეეხო. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ეს უბრალოდ არის სპეკულაცია და კონკრეტული მოთხოვნა უსაფუძვლოა. საქართველო პირველში მე მინდა შევახსენო ყველას და მათ შორის თქვენ. 191 ქვეყანა შორის არის პირველ ადგილზე, რომელსაც ყველაზე მეტი ჰუმანიტარული ტურტი გაგზავნა უკრაინის მოსახლეობისთვის, ხალხისთვის. ეს ერთი. მეორე, ყველა ის დევნილი, ტორვილი უკრაინიდან ჩამოსული მოქალაქე, რომელიც ჩამოსული არის საქართველოს, ცხოვრობს აქ, ჩვენ რაც შეგვიძლია, უკეთებთ მაქსიმუმს. მესამე, დაწყებული ჯანდაცვით, განათლებით, გახსენებთ, რომ მე თავად მოვინახულე უკრაინელი ბავშვების უკრაინული სექტორი, რომელიც განათლების მინისტრმა შექმნა თბილისში და ახლა ბათუმში აპირებს რომ გახსნას. ჩვენ, მეგობრებო, ვაკეთებთ მაქსიმუმს, რაც შეუძლია პატარა ქვეყანას, აი ჩვენი ბიუჯეტით და ეს არის მაქსიმუმი. დაირაზმა მთელი ხალხი მთავრობის ხელშეწყობით, ყველა ჩართული იყო, მთელი რეგიონები და 550 ტონა ჰუმანიტარული ტვირთი გააგზავნა უკრაინაში უკრაინელებისთვის.
როგორც მოისმინეთ პრემიერმა საქართველოს უკრაინის საკითხზეც ისაუბრა და იმ ჰუმანიტარულ ტვირთზე, რომელიც საქართველოდან გაიგზავნა, პრემიერმა ასევე საქართველოში მცხოვრებ დევნილების საკითხსაც შეეხო, როგორც უკვე გითხარით, პრემიერმა მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს მოთხოვნა არის საფუძველს მოკლებული. ნამდვილად არ მაინტერესებს გაკოტრებული პოლიტიკოსების, ხელმოწერული პოლიტიკოსების საფუძველ მოკლებული გაცხადება. მე ერთი რამ ვიცი, რომ ამ ქვეყანაში ყველა უნდა დაემორჩილოს კანონს. ვინც გაბედა და კანონზე მაღლა დააყენა თავის თავი, თქვენ ნახეთ ყველამ როგორი ადგილი მიუჩინეთ, მათ შორის ვაჟბატონ მელიას და ყველას და იგივე პატიმარ სააკაშვილს. ყველა მოქალაქე, ვინც კანონს დაარღვევს, დაიჯება კანონის შესაბამისად. დანარჩენი სპეკულაციები, გადაყვანა, გადმოყვანა არ მაინტერესებს. პატიმარია კეთილმობას მოიხადოს ბოლომდე საჯელი. საქართველოში ყოველგვარი საუბარი გადაყვანაზე და ასე შემდეგ არის სრული სპეკულაციები. რა თქმა უნდა, არაადეკვატური ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არავითარი საფუძველი არ არსებობს. და ყველას მოგეწოდებთ, რომ შევინარჩუნოთ ეს მშვიდობა, გავუფრთხილოთ აი ამ მონოპოლს, რაც არის მშვიდობა, სტაბილურობა. და განვითარებაზე ვიფიქროთ. მე ნამდვილად აღარ მაინტერესებს არც ოპოზიციონერების კითხვები, არც აბსურდული რაღაც განცხადებები არჩევნ და გავშლებით. ყველა არჩევნები არის დასრულებული, ჩვენ გავიმარჯვეთ. შემდეგი არჩევნები ჩატარდება 2024 წელს. პრემიერი დილიდან გურიაში იმყოფება, ის პროექტ განახლებული რეგიონის ფარგლებში გურიაში ინფრასტრუქტურულ და სარეაბილიტაციო სამუშაოებს ეცნობა. Დიდი მადლობა ლაშა ველიაძე გორცობოდა გურიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. მიხეილ სააკაშვილს დღეს მისი პირადი ექიმი შეხვდება. ნიკოლოზ ყიფშიძე ვივამედში უკვე იმყოფებოდა, ის ახლა ნებართვას ელოდება. დღის მეორე ნახევარში კლინიკაში აპირებენ მისვლას მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი დიტო საძაგლიშვილი და ნაციონალური მოძრაობის წევრი ეკა ხერხეულიძე. ვივამედთან ვითარება უცვლელია, ტერიტორია ისევ ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. ექსპრეზენტს უკვე ჩაუტარდა გამოკვლევები. სალომე უერთაშვილი ჩაგრძნობა ახლა პირდაპირ ეთერში, გისმენთ სალომე. მიხეილ სააკაშვილი დღეს ჯერჯერობით არავის მოუნახულებია, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ აქ ადგილზე იმყოფებოდა მისი პირადი ექიმი ნიკოლოზ ყიფშიძე და ასევე ოთარ თოიძე. მათ სურდათ ყოფილი პრეზიდენტის მონახულება, თუმცა როგორც ჩანს ჯერჯერობით ნებართვა არ არის გაცემული. შესაბამისად დატოვეს კლინიკის მიმდებარე ტერიტორია, თუმცა როგორც ნიკოლოზ ყიფშიძემ აღნიშნა, სავარაუდოა, რომ დღის განმავლობაში მას მიეცემა მიხეილ სააკაშვილის მონახულების საშუალება, რათა შეიტყოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია და ასევე გაიგოს ის კვლევები, რომელიც მას ჩაუტარდა და რა შედეგი აქვს ამ კვლევებს. დღეს ასევე ცნობილია, რომ უნდა მოვიდეს სამედიცინო დაწესებულებაში მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი, მას ელოდებიან ადგილზე დღის მეორე ნახევარში და ასევე ცნობილია, რომ შესაძლებელია კლინიკაში მოვიდეს ნაციონალური მოძრაობის წევრი, თუმცა მიეცემა თუ არა ეკა ხერხეულიძეს მიხეილ სააკაშვილის მონახულების საშუალება, ეს ჯერჯერობით უცნობია. ასევე დღეს პირველი განცხადება გააკეთა, კომენტარი გააკეთა კლინიკის ხელმძღვანელმა, მას მერე რაც მიხეილ სააკაშვილი აქ ვივამედის სამედიცინო დაწესებულებაში გადმოიყვანეს, თუმცა მას კონკრეტულად არ უთქვა მსკვლევების შესახებ, ერთადერთი თქვა, რომ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას პენტენციური სამსახური გაასაჯაროვებს. ვახშე როგორც ძინა რეგისტრატურაში და ველოდები. მითხეს რომ დაელოდეთ, არაფერი. 4 წლის წინ დეკემბერში თუ გახსნათ, გორში გითხარით, რომ საჭიროა გადაყვანა, რა შეიძლება ჩქარა, მაგრამ გავიდა 4 წელი და არაფერი არ ხდება. მე არ ვიცი რა კვლევები ჩაუტარდა. ჩაუტარდა თუ არა კვლევები და რა მოხდა, საერთოდ არაფერი არ ვიცი. ელექტრო ნეირომიოგრაფია, რომელიც ბოლოს და ერთადერთი გაკეთებული იყო ცუდი მახასიათებლებითაც პოლინეიროპათიას მიაღნიშნებდა, ეხლა გასამეორებელია სანახავი პროცესი რამდენადაა წინ წასული, ვინაიდან ვიზუალურად რაც დავინახეთ ჩვენ სასამართლო პროცესებზე და რასაც ყვება მისი მომნახველი ვიზიტორები, პროცესი უნდა იყოს წინ წასული, შესაბამისად საჭირო მისი დაზიანების დონის ახალი დადგენა. გარდა ამისა, განდიდება ჩამოუყალიბდა და ალტერნატივით განპირობებული იქნა მისი სესუთერმიგი ცვლილებებისა და კერძო დიპოალბუმის. ასე რომ სპექტრი გამოკვლევებისა, რომელიც აქ უნდა ჩაუტარდეს და პასუხი გაქვთ რაო კითხვაზე, არის ძალიან მრავალფეროვანი. სამედიცინო დეპარტამენტს მიმართეთ ყველა ინფორმაცია, გადაცემულია, ნებისმიერი ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ. ჩვენთვის ყველა პაციენტი მნიშვნელოვანია და ყველაფერი კეთება ნებისმიერი პაციენტისთვის.
Mihail Saakashvili, Biba Medisa, Medicina, Data Sebulebaši, Uko Meoredria, Rats, Imkopeba, Mimdebare, Teritoria Zeklaumi Rabulia, Specialul Rizome Bidak, Teritoria Šemusasgulia, Uteli Lentit. Madloba, esi Salome Uertašvili. Საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბრობს. სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ აუცილებელია ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. სალომე ზურაბიშვილს ამ თემაზე კითხვა ჟურნალისტებმა დაუსვეს. ვიდრე ეს არ არის დადასტურებული, ვერ ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ის სამედიცინო პოტენციალი, რომელიც ამას უზრუნველყოფს, ამბობს პრეზიდენტი. Ჩემი პოზიცია ამ საკითხზე არ ეხება შეწყალებას, ამაზე მე ვთქვი რაც მქონდა სათქმელი. Მე მიმაჩნია, რომ დღეს აუცილებელი არის ყველა შემთხვევაში ქვეყნისთვის, ქვეყნის რეპუტაციისთვის, რომ ყველაფერი გაკეთებული იყოს, რაც საჭირო არის იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ის პირობები და მისი ჯანმრთელობის ის პირობები, რაც ეკადრება ყოფილ პრეზიდენტს, რაც ეკადრება ქვეყანას. Როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი, თავისთავად და სანამ ეს არ არის დადასტურებული, ვერ ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ის სამედიცინო პოტენციალი, რომელიც ამას უზრუნველყოფს. Თუ ვინმე ამას დადასტურებს და იქნება უეჭოდ ასეთი ისა, მაშინ უნდა იყოს გამიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ჩემთვის დღეს ასეთი მდგომარეობა და მოცემულობა არ არსებობს. Მართველი გუნდის განცხადებით მიხეილ სააკაშვილი ცდილობს ხელი შეუშალოს მკურნალობას. ქართული ოცნების წერები თვლიან, რომ მიზანი არა ჯანმრთელობის მდგომარეობის კუთხით საფრთხეების თავიდან არიდება, არამედ მართლმსაჯულებისთვის გვერდისავლა. Თვითონ ბატონი სააკაშვილი ცდილობს, რომ რაღაცნაირად ხელი შეუშალოს ამ შემთხვევაში მისთვის რეკომენდებული მკურნალობის შესრულებას. ეს ყველაფერი უდაოდ შეიძლება იქნას გარკვეული, დასახული და შესაბამისად პრინციპში აი მიუხედავად აი იგივე ბივამეტში გადაყვანისა, მიუხედავად ყველაფრისა, როდესაც საკითხი მაინც რჩება აქტუალური უცხოეთში გაყვანასთან დაკავშირებით, ეს ცალსახად მოწმობს იმაზე, რომ მათი მიზანი არის არა ის, რომ რეალურად ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის, ასე ვთქვათ, რაღაც საფრთხეების არიდება იყოს ამ შემთხვევაში მთავარი სამიზნე და ამოცანა, არამედ მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ მართლმსაჯულებისთვის გვერდისავლა. საქართველოს ჯანდაცვის სისტემას სრული რესურსი გააჩნია იმისათვის, რათა სააკაშვილის ჯანმრთელობას მიხედოს და მით უმეტეს მისი სიცოცხლე არ ჩააყენოს რისკის, არ დააყენოს რისკის წინაშე. რეალურად არავინ არ ასახელებს კონკრეტულ დაავადებას ან კონკრეტულ დიაგნოზს, რომელიც საქართველოში არ ინკურნება. მიზანი არის ორი, ერთი არის ვიღაცა სურს მისი გაყვანა, არიან ადამიანები, ვისაც სურს მისი ჯანმრთელობის დაზიანება და თვითდაზიანების სტრატეგია, როგორც ადრე შიმშილობის დროს, დღესაც პოლიტიკური მიზნებით აწყობთ. Ირაკლი ღარიბაშვილი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გუთურში იმყოფებოდა, სადაც ახლა დაშენებული სკოლა დაათვალიერა. სკოლა 150 მოსწავლეზეა გათვლილი. შენობაში განთავსებულია 12 საკლასო ოთახი, კაბინეტები, სამედიცინო ოთახი, ბიბლიოთეკა, სამასწავლებლო, კომპიუტერის ოთახი, საპირფარეშოები და ლიფტი. მშენებლობა მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ განხორციელდა, სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2.345.000 ლარი დაიხარჯა. Da, titeul tău când s-a ucis, mă întrebam la pisul, levare psihicul este, da? Da, tău când a lovit, șpidat muzin. Da, e fals. Da, ușe cu targa ta. Ula și apire, tu arăvi de pisul. E unde ți-a lăsat? Eu a halit, scolișe, nu va guax, sami, viabi, irdeva, eti. Șendeva, de ceamși, hetmeti, a halit. Ce să mișnam, și eu ți-a dat, mă lăpi, nu mi-e viață. Hai, să Sunt
მინდა თქვენ გითხრათ 1000 მადლობა დევანდელი დღეს სტუმრობისთვის ზოგადად ქართულ ოცნებას პირადად თქვენ ბატონს ჩვენი განათლების მინისტრს და ყველა აქ მყოფ ადამიანს ახლა შორსა მიყვეს რომ ჩამოუყალო ყველა იმ ადამიანს მინდა გადაუხადო მადლობა ვინც ჭანჭიკის ოდენა სულილი ვისაც მიუძღვის ამ ლამაზი შენობის ჩუქებისათვის ჩვენ სოფელში ეს არის ჩვენი ცოდვის ტაძარი ჩვენი ვალია ჩვენი ვალი აბა მიდი მიდი არგია, ხო? სკოლაში ხო? მე თან ბავშვებს გარგოდნენ სოფლიდან და ახლა მატება სკოლაში. მოტივაცია მეტი ექნებოდა ბავშვებს. 2021 წელს ექსპლუატაციაში შევიდა გუთორის ახალი საჯარო სკოლა, რომელსაც სოფელი ელოდება 34 წელია უკვე. თანამედროვე სტანდარტებით არის აშენებული სკოლა, გვაქვს ყველა რესურსი, რაც საჭირო და აუცილებელი არის თანამედროვე განათლების მისაღებად. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში ჩოხატაურის მთავარი მოედნის დუმბაძის ქუჩის და პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. ჩოხატაურში შალ სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის მუნიციპალური განვითარების ფონდმა 5 მილიონ ლარზე მეტი გამოყო. პროგრამი დაფინანსებული პროექტის ფარგლებში ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში ჩატარდა შენობების ენერგოეფექტურობის კომპონენტის გაძლიერების სამუშაოები, რის შედეგადაც შენობის გათბობის ხარჯები მნიშვნელოვნად შემცირდება. პროექტის ფარგლებში ასევე გამოიცვალა შენობების კარფანჯრები და ქუჩებისა და რეკრეაციული სივრცეების განათება მოეწყო. განახლებული რეგიონების 4-წლიანი პროგრამა საქართველოს 63 მუნიციპალიტეტს მოიცავს და მისი მხოლოდ პირველი ეტაპის საორიენტაციო ღირებულება 500 მილიონ ლარს შეადგენს. ისეთი პირობები იყო, ვერ ავდიოდი მაღალმთიან ზონებში. გვაგვიანდებოდა ვამპოთან მისვლა, გზა არ იყო, ტრანსპორტი არ იყო. ამ მხრივ ისეთ მოგვარებულია ეს თქვენი მუშაობის პერიოდში, ან 5-7 წლის პერიოდში, ყველას გვაქვს ჩვენი რეგიონში სახლები ცალკე გამოკეთეს, საცხოვრებელი სახლი არ ქონდა. ღამებს ვათენებდით თქვი ასე ქუჩაში და მანქანაში, არც მანქანები ქონდა. ისეთი კმაყოფილი ვარ თქვენი მმართველობის პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი. დიდ მადლობას გეთით. მადლობა თქვენ. მეორე ქიმიკომატოლოგი აქვს კლინიკა და თქვენი ხელშეწყობით აწარმოეს საქართველოს ეგიდით 4-ის ბენეფიციარი ვარ და ფინანსებული ვარ დია. ანუ თემი შეეწყო ჩვენ პატარა ბიზნესის განვითარებას, რა თქმა უნდა ჩოხატაურის მოსახლეობისთვისაც უკეთესია. ღებულობთ სერვის და შეგვიძლია მაქსიმალურ შეაკეთებთ თანამედროვე სერვისი. გოგო ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ყველა ეს სამუშაო, რომელიც ჩვენ დავიწყეთ გასულ წელს. განახლებული რეგიონების ფარგლებში ხედავთ თქვენ, რომ უდარდება რეაბილიტაცია შენობებს, სკვერებს, განლამაზება ხდება და განახლება ხდება მთელი ამ ტერიტორიების და შენობების და სკვერების, პარკების და ჯამში 20 მილიონი ლარი ხარჯება ამ პროექტებზე. მოგესალმებით, 800 სკოლის რეაბილიტაცია არის მე დავალება მას მიცემული. აქედან 80 ახალი სკოლა შენდება, დანარჩენს ჩაუდარდება სრული რეაბილიტაცია და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ჩვენი ბავშვები, ჩვენი ახალგაზრდაობისთვის გაგვთებული, განკუთვნილი. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ მე აქტიურად გავაგზელებ რეგიონებში სტუმრობას, ყველა ეს დაპირება, რომელიც გავეთ ჩვენ მოსახლეობისთვის, არჩევნებამდე, ყველა ეს დაპირება იქნება შესრულებული და მას პირადად გავაკონტროლებ. სალომე ზურაბიშვილი ქუთაისშია. საქართველოს პრეზიდენტი ეროვნული თანხმობის პროცესის ფარგლებში სტუდენტებს და საზოგადოების არომადგენლებს შეხვდა. თეატრში შეკრებილებს ზურაბიშვილმა სიტყვით მიმართა და მის ინიციატივაზე ისაუბრა. უკრაინის ომმა და ალბათ ამაზეც გეკნებათ სათქმელი, გაჩინა სულ სხვანაირი რეალობა. მე ახლა გელაპარაკებოდით იმაზე, თუ რატომ მანამდე დაიწყო ეს თანხმობის პროცესი, მაგრამ დღეს შეიცვალა მსოფლიო. შეიცვალა ძირეულად. უკრაინის ომმა შეცვალა მთლიანად ევროპა და ევროპისკენ მიმავალი მისი უკრაინის გზა, ჩვენი გზა და ზოგადად წარმოდგენა ევროპისგან სხვა ქვეყნების მიმართ, როგორი უნდა იყოს მათი დამოკიდებულება, ყველაფერი არის ახლა დღეს ან გადაფიქრებული, ან ამ გადაფიქრების პროცესში. შეცვალა დიდი ხნით რუსეთი. როგორი იქნება ხვალინდელი რუსეთი, ჩვენს ვერ ვიტყვით, მაგრამ ფაქტი არის, რომ აღარ იქნება ის რუსეთი, რაც იყო ამ მომამდე.
Ierishebi Azovstalze, ucrainele samkhedrobi brzolas ganagzoben, isini blokadashirchebian. Situatsia sartulebs isit, rom ik gardatsulta tskhedrebia, rom uta damarkhosats azovelebi verakherkheben, ramats shesadzloa epidemia gamoitsvios. Ukrainis vitsepremieris ganskhadebit Azovstalis polodis karkhmdan samkhedrobis evakuatsiis shesakheb molaparakebebi Turketis shuamalobit mimdinareobs. Am etapze gzeldeba saevakuatsio gegmis shemushaoba, rashits chartulia gaero da tsiteli juari. Bolotsnobebi frontis khazidan Lika Alilishvilia Kievidan kurieris pirdapir etershi Lika detalebs uvodebit chengan. Tamar urtulesi da kritikuli rcheba vitareba Mariupolshi, kerzot ki Azovstalis karkhanashi samkhedro mimartulebit, radgan okupantebma sahaero ierishis dasrulebis shemdeg ukve sheteva daiqes sakhmeleto gzit, ibombeba rogorc sahaero, aseve saartilerio mimartulebit da aseve gakhsnili aqt tsetskhli samkhedroebs okupantebs rusi samkhedroebis mimarta. Rogorc bolo informatsiebi rogorc vrceldeba Azovstalis Carhinani că vitare bari sunt zime si da uitare ba sam zimeps chidev isiți rom carhnis teritoria ze im copebian tacirili sam hedroebi rom tam curna lobat suerherhtebe medicamente bis arconiscamo. Azovstalze, sahaero ierishebis raodenoba izrdeba da es karkhnistvis damangrevelia. Mtris artilleriis, tankebisa da javshan teknikis dakhmarebit kveitebit stilobel chveni pozitsiebis garqvebas. Chven vibrdzit Rusetis Federatsiis regularuli jaris, DNR-is kolaborantebisa da Wagneris dakhiravebuli mebrzolebis tsinaagmdeg. Am droistvis situatsia ukiduresad mzimia. Chven nakhet Azovis karkhanaze zlieri sahaero shetevebi da am droistvis zalyan rtuli situația da bombebis shemdeg mat sakhmeleto sheteva daiqes, tumtsa mskaws rames isini qoveldghiurad aketeben, tsdiloben rom shignit sheaghtsion da ipovon tavshesaprebi hospitali. Azovstalshi situatsia zalyan rtulia, rusebs dakhuruli aqt koridorebi da amitom mebrzolebi kva blokadashi arian mokseulebi. Situatsia sartulebs isits rom ik gardatsulta sxeulebia, romelta damarkhvasats ver akherkheben. Es zalyan problemuria, radgan aman sheizleba epidemia gamoitsvios. Rusebistvis Mariupols gansakutrebuli mnishnoba Araux, matubralot geografiul imiznistuis undat. Zilobenom Mariupolis reintegrația moahtinon ruseci, rusuli banke biapireben Mariupolis esos, undat referendum ișatarebedat, ziloben legaluri gahadon escolaperi. Sul randenime tutis indametebiti comentarii Azovstalis karkhanas tan dakavshirebit gaaketa Ukrainis prezidentma italiur mediastan, rogorc Volodymyr Zelenskim ganatskhada am droistvis Vladimir Putintan molaparakebebs atsarmoebs Finetis prezidenti, rata Azovstalis karkhnidan samkhedroebis evakuatsia mokherkhtes. Prezidenti Zelenski pirobas deps rom karkhnis teritoriaze arts tskhedrebs ar datoebs samkhedroebis, romlebits isini Azovstalis karkhanashi teritoriis dasatsavad ibrzodnen. Ceheba Ucrainisa, sva teritoria ziarsebul vitarebas, dghes dilit daibomba Kharkovis olki, olkis gubernatoris informatsii daghupulia ori da daghrilia otkhi mshvidobiani mokalake. Amastan ertad bolo dghebis ganmalobashi okupantebi zalyan gaaktivurdnen Poltavasa da Sumis olkebis mimartulebit, sadats araerti saraketo ierishi gakhortsielda. Madloba Lika Alelishvili, gortsoboda Ucrainidan. Rusetma Severodonetskis da Rubizhnes damakavshirebeli khidi aphetka. Rusi jariskatsebi Rubizhnes dakavebas tsdilobden. Khanzaria Khersonis olkshi, sadats dghes tsetskhli tqis partobis 1500 hektarzea gavtsolebuli. Paralelurad aktiuri samkhedro mokmedebebi gzeldeba Mikolaevsa da Dnipropetrovskshits. Sumis regionshi mshvidobiani mokhalakhis mkvelobistvis pirveli rusi samkhedro sasamartlo tsinashe tsarstka. Generaluma prokuraturam sabraldebo dasqva tsaradgina. Gamodzebam dadgina rom 2022 tsits 28 februars 21 tsits rus სამხედრო მოკვლა უიარაღო მშვიდობიანი მოქალაქე, რომელიც ველოსიპედით გადაადგილდებოდა. Ასევე საკუთარ სახლთან მოკვლა 62 წლის მშვიდობიანი მოქალაქე. დაკავებულს 10-დან 15 წლამდე ან სამუდამო მოპატიმრობა ემუქრება. Zelenski mzad aris Vladimir Putintan molaparakebebistvis. Amis shesakheb ganskhadeba tavad Ukrainis prezidentma italiur mediastan gaaketa. Rogorc Zelenski ambobs, is mzad aris esaubros Rusetis prezidents shuamolebis garashe dialogis da ara ultimatumebis pirobebit. Ori kveqnis lideris shekhodrasan dakavshirebit ganskhadeba Dmitri Peskov mats gaavtsoba. Rogorc Kremlis spikeri atskhadebs, Ruseti uars ar ambobs Putinis shekhodraze Vladimir Zelenskistan, magram akve aghnishnas rom molaparakebebis chatareba momzadebis garashe sheuzlebelia. Yeah.
Российской Федерации. Русетис Федерациястан, мова паракебис сакитхи, ყოველდღიურად, უფრო და უფრო რთულდება. Ბევრი ადამიანი დაიღუპა. Როდესაც ამ ადგილების დეოკუპაციას ვახორციელებთ, ვხედავთ ჩაგვრის, წამების, სიკვდილით დასჯის და განადგურების კვალს, რაც დარჩა რუსი სამხედროებისგან. Ეს ართულებს მოვაპარაკებას. Როგორც პრეზიდენტი, მე მზად ვარ პუტინთან სასაუბროთ, მაგრამ მხოლოდ მასთან, შუამავლების გარეშე, დიალოგის და არა ულტიმატუმების პირობებით. Გაეროში რუსეთის ელჩის მოადგილე აცხადებს, რომ რუსეთი უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან ერთად მისი ევროკავშირში შესვლის წინააღმდეგაც გამოდის. დიმიტრი პოლიანსკის თქმით, ევროკავშირი უკრაინისთვის იარაღის მიწოდებაში მოწინავე ადგილს იკავებს, ამიტომ რუსეთი მასსა და ნატოს შორის დიდ განსხვავებას ვერ ხედავს. Კითხვაზე აპირებს თუ არა რუსეთი ბირთვული იარაღის გამოყენებას. Რუსი დიპლომატი ამბობს, რომ როცა ემუქრები ბირთვულ სახელმწიფოს, ყველა ვარიანტი უნდა გაითვალისწინო. Ფიქრობ იმ მომენტში, როდესაც სტამბოლში უკრაინისა და რუსეთის წარმომადგენელთა მოლაპარაკება იმართებოდა, ჩვენ არ გვაშფოთებდა ევროკავშირი, მაგრამ სიტუაცია შეიცვალა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური უწყების ხელმძღვანელის ბორელის განცხადების შემდეგ, რომლის მიხედვითაც ომი უკრაინაში ბრძოლის ველზე უნდა მოიგონ. Ასევე იმ ფაქტის შემდეგ, რომ ევროკავშირი უკრაინაში იარაღის მიწოდების ლიდერია. Ფიქრობ, ახლა ჩვენი პოზიცია უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით უფრო გავს პოზიციას უკრაინის ნატოში გაწევრიანების მიმართ, რადგან ვერ ხედავთ მათ შორის დიდ სხვაობას. Tu emukrebi birtul სახელმწიფოს ყველა ვარიანტი უნდა გაითვალისწინო. Diah, ჩვენ გვაქვს birtuli იარაღი. Diah, tu არსებობს ეგზისტენციალური საფრთხე რუსეთისთვის, მაშინ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შეგვიძლია birtuli იარაღის გამოყენება, მაგრამ მე არ ვარ ის პირი, ვინც განსაზღვრავს, რა არის ეგზისტენციალური საფრთხე. Moscovici sitqobs fasi arts kagaldze aks da arts saubris dros kargi ambavi is aris rom soplios ukve agar aghelobs barbarosebis da morodiorebis azri da tsera twittershi Mikhail Podolyakma. Ukrainis prezidentis ofisis mrcheveli ganmartas rom rusetis pozitsiis tsvlileba romlis mikhedvitats Moskovi NATO-s shemdeg Ukrainis Eurokavshirshi gatsevrianebis inaghde gamodis klassikuri tvaltmaktsoba. Respublikelma senatorma Rand Paulma ucrainistvis 40 miliardiani dakhmarebis paketi dabloka. Paulma moitkhova dakhmarebis shesakheb kanonproektshi sheitano norma, specialuri sazedamkhvedolo organos shekhmis shesakheb, romelis tankhis gamoqanebas gakontroleps. Senatoris am navijis gamo kanonproektis kenchis khlis shemdeg ert kvirashi shedgeba. If this gift to Ukraine passes, our total aid to Ukraine will Tu ukrainistvis es sachukari damtkitsdeba chvens mier ukrainistvis gatsavli dakhmareba jamshi titkmis rusetis samkhedro byudzhetis odenobas gautoldeba es puli chven ak ar gvaqs dalagebuli chinetisgan unda viseskhot chveni mokavshireebi da partnyorebi ukrainas daekhmarnen zogiertma didi khnis traditsiats darguia da samkhedro dakhmareba gaugzavna Germania, Poloneti, Britaneti da svebi ise daekhmarnen Ukrainas rogorc arazdros. Chven qoveltvis bidzia semi unda viqot. Politsieli romelmat samqaro unda gadaarchinos. 30 trilioniani balit Amerika ver miscems tavs uflebas msoplios politsieli iqos. When you have a proposal to amend a bill როდესაც კანონპროექტის ჩასწორებაზე წინადადება გაქვს, არ უნდა მიდიოდეს ხდომათა დარბაში და ამას არ უნდა ითხოვდე. Ჯერ უნდა დაარწმუნოს სხვა წევრები, მას მხარი დაუჭირონ. Ასე მუშაობს სენატი. Თუ კი ყველა წევრი ყველა მოთხოვნის სანაცვლოდ შეაჩერებს კანონპროექტს, ეს პალატა სრულიად პარალიზებული გახდება, რაც კენტუკის უმცროსმა სენატორმა ძალიან კარგად იცის. Prezidenti Bideni da quella lideri kongreshi ambobs rom es gadaudebelia da strafad unda tsavidet tsin. Samtsukharot qvaus senatorta mtsire raodenoba romelits strafad mokmedebis sashvalebas arapers azlevs. Უკვე 3 საათია გერმანიის ქალაქ ვაისენჰაუსში დიდი შვიდეული საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა იმართება. Მთავარი თემაა უკრაინა რუსეთის ქვეყანაში შეჭრის შემდეგ შესაძლო სასურსათო კრიზისი, ლტოლვილების საკითხი და სანქციები. ბრიტანეთმა მოითხოვა ახალი შეზღუდვების დაწესება და განაცხადა, რომ სანქციები არ უნდა მოიხსნას მანამ, სანამ რუსეთი სრულად არ დატოვებს უკრაინის მთელ ტერიტორიას. There were conversations about decline. Yes, მე დიდი შვიდეულის ქვეყნებს უთხოვე, მიიღონ შესაბამისი კანონმდებლობა და განახორციელონ ყველა საჭირო პროცედურა, რომელიც საჭიროა რუსეთისთვის სუვერენული აქტივების ჩამორთმევისა და მათი უკრაინისთვის გადაცემისთვის, რათა ჩვენი ქვეყნის ხელახლა აშენება შევძლოთ, რასაც ასობით მილიარდი დოლარი დასჭირდება. Ასევე ვისაუბრეთ ომის შედეგად გამოწვეულ საკვების გლობალურ კრიზისზე, უკრაინისთვის შეიარაღების მიწოდებაზე და ევროკავშირის სანქციების მე-6 პაკეტზე, რომლის დამტკიცება ეს ყველა ველოდებით. Იმ შემთხვევაში, თუ ნავთობის ემბარგო სანქციების პაკეტში გათვალისწინებული არ იქნება, პუტინს საზეიმოდ ექნება საქმე. ველოდებით მოვლენათა განვითარებას.
საქართველოში საფრანგეთის ელჩის განცხადებით საქართველოს უკრაინისა და მოლდოვასთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ დისკუსია ევროკავშირში არსებული კონტექსტის გათვალისწინებით მოხდება. ამიტომ ეს უფრო მეტად იქნება პოლიტიკური პროცესი, ვიდრე იმისი შეფასება. ამა თუ იმ საკითხში კითხვის მიხედვით რამდენად შეესაბამებიან ეს ქვეყნები ევროკავშირს. ამის შესახებ საფრანგეთის ელჩმა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ორგანიზებით გამართულ დისკუსიაზე ისაუბრა. საქართველოს უკრაინისა და მოლდოვისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ დისკუსია ევროკავშირში არსებული კონტექსტის გათვალისწინებით მოხდება. ამიტომ ეს უფრო მეტად იქნება პოლიტიკური პროცესი, ვიდრე იმის შეფასება ამა თუ იმ საკითხში. კითხვის მიხედვით რამდენად შეესაბამებიან ეს ქვეყნები ევროკავშირს. აშკარაა, რომ ამ მომენტში ეს ქვეყნები ვერ აკმაყოფილებენ ევროკავშირის წევრობის სტატუსს და არსებობს მნიშვნელოვანი გამოწვევები, რომელთა გადაჭრაც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. მე არაერთხელ მითხრა კომს ბოლო პერიოდში, რომ იქნება ახალი რეალობა და ეს ახალი რეალობა ქმნის შესაძლებლობების ფანჯარას. საქართველო კი მზად უნდა იყოს, ყველა ამ სირთულის მიუხედავად გამოიყენოს ყველა ის შესაძლებლობა, რაც ახლა მაგიდაზე დევს. ეს არის ასოცირების ხელშეკრულება, ვიზა ლიბერალიზაცია, რომელსაც ვაღიარებთ. ხოლო რაც შეეხება ქცევას საქართველოსა და სხვა ქვეყნებში, გვესმის ამბიციური საუბარი, მაგრამ დაგროვდა უთანხმოებები გასული თვეებისა და წლების განმავლობაში, რამაც გაართულა მდგომარეობა. ჩვენ ვიცით 5 ივლისის მოვლენები, სასამართლოს რეფორმის საკითხი, პრესის თავისუფლება. ეს მნიშვნელოვანი გამოწვევებია. საფრანგეთის ელჩის განცხადებას შეფასებები მოყვა თბილისში. ოპოზიცია აცხადებს, რომ ხელისუფლებამ უნდა გაატაროს პოლიტიკა და დაარწმუნოს ევროკავშირი, რომ საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრის სტატუსს. სახელისუფლებო გუნდში კი ამბობენ, რომ საქართველომ გააკეთა ყველაფერი სხვაზე უკეთ და ახლა არჩევანი ევროპაზეა, რეგიონში დასავლეთის გავლენა უნდა გაძლიერდეს. კითხვარს აქვს მნიშვნელობა იმ კუთხით, რომ რა თქმა უნდა ღირებულებითი კავშირიც არის და რეფორმების კუთხით საქართველოს ად არის, ამას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ როდესაც ვიცით, რომ დიდი გარღვევები დემოკრატიის კუთხით არ გვაქვს და მე ვიტყვი სამართლიანად, რომ არც ერთ სამ ქვეყანას პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება საბოლოო ჯამში მისაღები. ერთი არის კომისიის ევროსაბჭოს გადაწყვეტილება პოლიტიკური და მეორე არის კომისიის შეფასება კითხვართან მიმართებაში. ამიტომ ორივე მიმართულებით იყო სამუშაო და პოლიტიკა არის განსახორცელებელი დაუყოვნებლივი იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ევროკავშირის წევრები, რომ საქართველო და ქართველი ხალხი იმსახურებს ამ გადაწყვეტილებას ევროკავშირის მხრიდან. საქართველო ყოველთვის იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის წამყვანი ქვეყანა. ყველაფერში, ყველა რეფორმის გატარებაში, ყველა ვალდებულების შესრულებაში იყო ლიდერი. ჯობდა უკრაინასაც, მოლდოვასაც. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ სხვაზე უკეთ და არჩევანი და ბურთი, ასე ვთქვათ, არის ევროკავშირის მხარეს და მათ უნდა მიიღონ დიახ პოლიტიკური გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ამ კონტექსტში ეხლა ნამდვილად პოლიტიკური გადაწყვეტილებების დროა და რეგიონში დასავლეთის გავლენა უნდა გაძლიერდეს, მათ შორის ჩვენი ევროკავშირის სტატუსის, კანდიდატის სტატუსის მინიჭებითაც. Ucurat curier sam sadze reklamis shemdeg pirdapir etershi ubrundebit. Განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვა, მოყვანა, კულტივაციის და ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ორი პირი დააკავეს. მეურნეობა ეჭვმიტანილებს სახლებში ჰქონდათ. ერთ-ერთ პირადი ჩხრეკისას 45 შეკვრა დაფასოვებული მარიხუანა აღმოაჩნდა. ლეიბორისტული პარტიის ინფორმაციით დილით მათ ოფისზე თავდასხმა მოხდა. ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა პირმა ბანერს ბოთლი ესროლა. პარტია მომხდარს პოლიტიკურ ანგარიშწორება დაფასებს და საქმის გამოძიებას ითხოვს. ადგილზე მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტებიც. ეს არის ბოლო პერიოდში მორიგი პროვოკაცია და თავდასხმა პარტიის ოფისზე, რომელიც არც ერთი არ არის დღემდე გამოძიებული. ეს ყველაფერი დაკავშირებულია პარტიის აქტიურობასთან. გამომდინარე იქიდან, რომ ეს უკვე ტენდენციის ფორმას იღებს და გახშირდა თავდასხმები პარტიის ოფისზე, ჩვენ ვითხოვთ პოლიციის გარკვეული პოსტი გაიხსნას აქ. ხმაური იყო დღეს გორის საკრებულოს ხდომაზე. აზრთა სხვადასხვაობა მოყვა გორის მერის თანაშემწის ფუნქციების, ნაცვლად მერის მრჩევლის როლის განსაზღვრის საკითხს. საკრებულოს ოპოზიცია მიიჩნევს, რომ გორის მერიაში შტატების გაბერვა ხდება. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა საკრებულოს ხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს და კიდევ ერთხელ მოითხოვეს მერის მოსვლა საკრებულოს ხდომაზე. უმრავლესობის წევრები კი განმარტავენ, რომ ხდება მხოლოდ შტატებისთვის სახელების გადარქმევა.
რა დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე ვიხილეთ, რომ თანაშემწე მრჩევლად გადაყავთ, მაინტერესებს რა კომპეტენცია აქვს იმ ადამიანს, რომ აწინაურებენ და გადაყავთ უკვე მრჩევლად და გორის მერმა რატომღაც ვერ მოიცალა საკრებულოს წევრებისთვის, ვერ მოიცალა ხალხისთვის, მაგრამ მოიცალა რატომღაც, რომ თავისი მრჩეველი დაენიშნა, თავისი კლასელი თუ ახლობელი დაენიშნა ამ ადამიანს დაეწინაურებინა. ინსტიტუტების უპატივისცემლობას არასდროს არავისთვის მოუტანია კარგი შედეგი და სამწუხაროდ ეს გვაქვს დღეს, ეს ფაქტი გვაქვს დღეს ჩვენ სახეზე გორში, როდესაც გორის მერი არ მოდის ჩვენთან და არცემს ჩვენ მათ შესაბამისად მოქალაქეების კითხვებზე პასუხს. ახალი შტატი არაფერი არ ემატება, არც ბიუჯეტის თანხა არ იზრდება გასავლის ნაწილში, ჩვეულებრივად არსებობს ხელშეკრულების თაყვანილი პოზიციები მერის მხრიდან, ეს არის თანაშემწეები და მრჩევლები, ერთი თანაშემწის ფუნქციების გარდაქმნა ხდება ასე ვთქვათ მრჩევლად. რაც შეეხება ბატონი მერის მომზადებას საკრებულოში, ის აუცილებლად მომზადება საკრებულოში, იმდენჯერ ამდენჯერად საჭირო იქნება. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამუგია ქალაქ რუსთავში მოქმედი მსხვილი საწარმოების ხელმძღვანელებს შეხვდა. მხარეებმა რუსთავის ეკოლოგიური ვითარების გაუმჯობესების მიზნით ატმოსფერული ჰაეროს დაცვის შესახებ კანონმდებლობით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების საკითხები განიხილეს. აღნიშნა, რომ განსაზღვრულ ვალდებულებებს საწარმოების უმეტესობა შემუშავებული გეგმის მიხედვით ახორციელებს. მოქმედი კანონმდებლობა ავალდებულებს საწარმოებს განახორციელონ ჰაერში მავნენი ძვირფების გაფრქვევის მონიტორინგი, ასევე საწარმოები აღჭურონ შესაბამისი მოწყობილობებით, რაც რა თქმა უნდა გაანჯობესებს ჰაერის ხარისხის მაჩვენებლებს ქვეყანაში. ჩვენ მოსმენილი ინფორმაციის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს პროგრესი ამ მიმართულებით. იმედი გვაქვს, რომ ზაფხულში უკვე ფაქტობრივად ყველა კომპანიას ექნება დანერგილი ეს ახალი სისტემა, რითაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობთ უკვე, რომ გასუფთავდეს ჰაერი და გარემოს დაცვით ნორმებში ჩაჯდნენ აღნიშნული კომპანიები. ჰაიდელბერგცემენტ ჯორჯიას სამ ქარხანას ეხებოდა ეს კანონი: კასპის ცემენტის ქარხანას, რუსთავის ცემენტის ქარხანას და ფოთის ცემენტის ქარხანას. სამივეგან უკვე დაყენებული არის ეს მოწყობილობები და ეხლა ვმუშაობთ, რომ ეს მონაცემები უწყვეტ რეჟიმში გადავცეთ სამინისტროს, როგორც კანონი ამას ითვალისწინებს და სავარაუდოდ თვის ბოლოს ეს მოთხოვნაც იქნება შესრულებული. ასოციაცია ბუნებრივი ღვინის ორგანიზაციები და ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით რიგით მესამე ფესტივალი გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა 100-მდე ღვინის კომპანიამ მიიღო. ფესტივალს ასევე ესწრებოდნენ უცხოეთიდან ჩამოსული ბუნებრივი ღვინის მწარმოებლებიც. ხელმძღვანელ ღონისძიებაში მონაწილეობას ხებულობს მხოლოდ ასოციაციის წევრი მეღვინეობები, რომლებიც ეწევიან ორგანულ მენახეობას და აყენებენ ღვინოს ნატურალური მეთოდით, ბუნებრივი მეთოდით. ღონისძიებაში 100-მდე წევრი კომპანია არის წარმოდგენილი. ეს ღონისძიება ემსახურება ქართული ბუნებრივი ღვინის ცნობადობის ამაღლებას და ექსპორტის გაზრდას. ქართველი შინდლერების მემორიალი ვარკეთილში, სესილია თაყაიშვილის ქუჩაზე მდებარე ახალგაშენებულ პარკში ისრაელის სისხლის სახლის ინიციატივით მემორიალი განთავსდა. ასევე პარკში 30 მეტრიან კედელზე ანა ფრანკის სურათი მოიხატა. მე ჩამოვედი ისრაელის პარლამენტიდან. ბედნიერი ვარ, რომ მემორიალის გახსნაში ვიღებ მონაწილეობას. მინდა იცოდეს, რომ ლაპარაკი არის ისეთ პერიოდზე, რომელიც ძალიან მტკივნეულია ებრაელებისთვის. ჩვენ მომავალ თაობას უნდა ვასწავლოთ, რომ ეს ჩვენი კავშირი, ჩვენი მეგობრობა უნდა გაგრძელდეს, რადგან ყველა ეს ქართველი შინდლერი, რომელმაც გადაარჩინა ერთი ებრაელი, მაინც ჩვენ უნდა დავაფასოთ და გადავცეთ მომავალ თაობას. უნდა იცოდეთ, რომ დღევანდელ დღეს იყო ორი მცდელობა ტერორისტული ტერაქტის ისრაელში და ამ დროს როდესაც ისრაელელი უყურებს ერთი მხრივ ისრაელის ტელევიზიაში რა ხდება და მეორე მხრივ რომ მეგობარ ქვეყანაში იხსნება ქართველი შინდლერების პარკი, ანა ფრანკის ნახატი, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ჩვენი ხვანდელი ურთიერთობებისთვის. მნიშვნელოვანი დღე არის დღეს, ვფიქრობ თბილისისთვის და ჩვენი რაიონისთვის, სამგორისთვის, სადაც ისრაელის სახლის და ბატონიცის მოშეს დიდი ძალისხმევით და ჩვენი მხარდაჭერით იხსნება ქართველი შინდლერების მემორიალი, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქალაქისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ ერთის მხრივ კიდევ ერთხელ პატივი მივაგოთ ჰოლოკოსტის შედეგად დაზარალებულებს და ამ ერს ზოგადად, რომელმაც და ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო კაცობრიობის ისტორიაში.
41 წელი შესულდა თბილისის დინამოს ისტორიული გამარჯვებიდან. 1981 წლის 13 მაისს თბილისის დინამომ უეფას თასების მფლობელთა თასის გათამაშების ფინალში გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის არომარგენელი იენის კარლ ცაისი 2-1 დაამარცხა და თასების თასის მფლობელი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ დინამოელები მატჩის მსვლელობისას 0-1 აგებდნენ, ნონა რახვაკაცის მიერ გაწვრთნილმა გუნდმა ანგარიშის გათანაბრება ჯერ ვლადიმერ გუცაევის ზუსტი დარტყმით მოახერხა. მატჩის დასრულებამდე რამდენიმე წუთით ადრე კი ვიტალი დარასელიამ ქართული ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი გაიტანა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 5 საათზე დაბრუნდება. დროებით.